რაც დავბიდი, იმაზე მეც ვაკეთებ და იმაზე მოკლე დროში. შეიძლება მართლაც ევროპაც გავავიწყოთ. Поздравляю весь личный состав. კარგი პანევრი აქვს ძალიან. პოვნი მაშინ გადაცემა და. ვაშა გადაცემა თქვენთან არის. თენგიზ გოგოტიშვილის პოდკასტი. თუ აქამდე არ მოგიწონებიათ, ან აქამდე მით უმეტეს არ გამოგიწერიათ, აუცილებლად მოიწონეთ და აუცილებლად გამოიწერეთ ნებისმიერ პლატფორმაზე. YouTube-ზე, Facebook-ზე, Instagram-სა და TikTok-ზე. არჩევანი დიდი გაქვთ. ხოცებს თუ რამე აქვთ აწყობილი დეзинფორმაციის მანქანაა. იტყუებიან ყოველ ნაბიჯზე, უცხვად და თავხედურად და სამწუხაროდ დრო და რესურსი არავის აქვს, რომ ყველაფერზე მისდიოს და უპასუხოს. ოღონდ არის ისეთი ტყუილები, რასაც ვერ გაატარებ. მე ვერ გავატარებ. ამჯერად ნამდვილად ვერ გავატარებ ამას. საკუთარი ფულის დახარჯვაც არ უნდა ბრიუსელს იმისთვის, რომ აღადგინოს უკრაინა და ფიქრობენ ეხა იქ რუსეთს რა წაართვან, იქ ფიზიკურ პირებს რა წაართვან, იქ აბრამოვიჩზე იყო საუბარი, ასე შემდეგ, აქეთ-იქით იყურებიან, თავისი ფულის დახარჯვა ხო არ უნდა. 13 წამში ერთმა პროჭორვილელმა იმდენი ტყუილი დაახვევა, დათვლაც კი დროს მოითხოვს. მაშ ასე, ძირითადი ტყუილი ჩონჩხი ამ პროპაგანდის. ბრიუსელი, ანუ ევროკავშირი, უკრაინის აღსადგენად თავისას არაფერს ხარჯავსო. ახლა კი სინამდვილეში რა ხდება? ევროკავშირს უკრაინისთვის დღეისათვის დახარჯული აქვს 330 მილიარდ ევროზე მეტი. ვინც დოლარით ანგარიშს უფრო მიჩვეული ხართ, თითქმის 400 მილიარდი დოლარი. აქედან დაახლოებით ნახევარი დაიხარჯა უკრაინულ ტოლვილებზე ევროპულ ქვეყნებში. მათ დაბინავებაზე, კომუნალურ გადასახადებზე, დაზღვევაზე, შემწეობაზე, სწავლაზე, დასაქმებაზე. ასევე ქვეყნის შიგნით იძულებით გადაადგილებულებზე, უკრაინის შიგნით. მეორე ნახევარი კი, ცოტა მეტიც, 178 მილიარდი ევრო, ანუ 210 მილიარდი დოლარი დაიხარჯა უკრაინის სამხედრო საჭიროებებზე. იარაღისა და ტექნიკის მიწოდებაზე, წვრთნაზე, საწვავზე და ასე შემდეგ. ამ თანხაში არ შედის კერძო, ანუ ბიზნესის ინიციატივა, როგორიცაა გერმანული რაინმეტალის ჭურვებისა და ჯავშანტექნიკის ახალი ქარხნები უკრაინაში, პოლონეთში, ლიეტუვაში, რომლებიც მხოლოდ და მხოლოდ უკრაინაზე მუშაობენ და უკრაინულ არმიას ამარაგებენ. არ შედის ქარხანა დანიაში, რომელიც აწარმოებს საწვავს უკრაინის დრონებისთვის და ბევრი სხვა რამ არ შედის. აი აქაა ცხრილი, ვინ რამდენი ტანკი გადასცა და კიდევ რამდენს აპირებს ახლო მომავალში. რამდენი ჯავშანტრანსპორტიორი, რამდენი ჰაუბიცა, რამდენი სარაკეტო სისტემა, რამდენი საჰაერო თავდაცვის საზენიტო სისტემა. გარდა ამისა, არის თვითმფრინავები და ვერტმფრენები, რომლებიც ამ ცხრილებში არ მოხვდა. და ასევე კიდევ ბევრი სხვა რამ. აი ამაზე 400 მილიარდ დოლარზე ამბობს ეს. საკუთარ ფულს არ ხარჯავენო. ახლა ვინ რამდენს ხარჯავს კონკრეტულად? მოკლედ, 2022 წლის თებერვლიდან 25 წლის აგვისტომდე. უფრო ახალი მონაცემები არ არსებობს. გერმანია 38 მილიარდ 200 მილიონი ევრო. საფრანგეთი 21 მილიარდი ევრო, ანუ 25 მილიარდი დოლარი. გაერთიანებული სამეფო 19 მილიარდი ევრო, ანუ 24 მილიარდი დოლარი. ნიდერლანდები 13 მილიარდი, იტალია 12.5 მილიარდი. შესაბამისად 15 და 14.5 მილიარდი დოლარი. აი ამაზე ამბობს ეს. საკუთარ ფულს არ ხარჯავენო. ახლა კი ხარჯი წილობრივად. საერთო ეროვნულ ეკონომიკაში ეს თანხები რეალურად ძალიან დიდი, ცოტაა. გერმანიისთვის მაგალითად მთლიანი შიდა პროდუქტის 0.6%-ია. ბალტიისა და ნორდიკული სახელმწიფოები კი, განსაკუთრებით უკვე ნახსენები დანია, საკუთარ ეკონომიკასთან შედარებით ამ გაღებული თანხებით ჩემპიონები არიან. მთლიანი შიდა პროდუქტის 2.5 და 3%-მდე ხარჯავენ უკრაინაზე. და ამაზე ამბობს ეს. საკუთარ ფულს არ ხარჯავენო. აი ეს ამბობს, რომლის მთელი სამუშაო ბორია რუსის ქონების გადარჩენაზე ზრუნაა. კანონების მიღება ხელოვნების ნიმუშის გადასახადისგან გათავისუფლების შესახებ წინა საღამოს, როცა მეორე დილი თბილისში თვითმფრინავი უნდა დაეშვას და ბორეასთვის მილიარდი დოლარის ნახატები უნდა ჩამოიტანოს ლონდონიდან. და რამდენი კიდევ ასეთი. აგერ ორი დღის წინ ოქროს ზოდების შემოტანის გათავისუფლება გადასახადიდან. ხო, აი ეს ამბობს უკრაინისთვის ფული ენანებად საკუთარიო და ფიზიკურ პირებს ახევენო. Today we approved a decision to provide 90 billion euros to Ukraine for the next 2 years. გაიგებ და შალვა პ-ც, რომ ახლა უკანასკნელ სამიტზე ევროკავშირმა უკრაინისთვის კიდევ 90 მილიარდი ევრო დაამტკიცა. უბრალოდ ამას ხმამაღლა ახლა არ იტყვის. We made it. We have secured an agreement that we can deliver on the financing needs for Ukraine. ახლა იმ ფიზიკურ პირებზე, ვისზეც ამ გული თურმე ასე შესტკივა. თვითონ აბრამოვიჩი დაასახელა და იმედი ჰქონდა, რომ ქოცა მომქჩეველს მორიგ რუს ოლიგარქზე რაღაცა ცრემლი ჩაუდგებოდა თვალში. რომან აბრამოვიჩი მოგეხსენებათ პუტინის პირველი უახლოესი წრის ნაწილია. თავის დროზე სწორად გათვალეს და რუსული ბიზნესის გასათეთრებლად მას ლონდონელთა საფიცარი ჩელსის კლუბი აყიდინეს. ჩელსიში მან ბევრი ფული ჩადო და ამ ფულმა მერე ბევრი თასიც მოიტანა. ბოლო თასი იყო 2022 წლის თებერვალში, დიდ ომამდე 10 დღით ადრე აბრამოვიჩისთვის. მაგრამ გავარდა ტყვია და აბრამოვიჩი აღმოჩნდა პირველი, ვინც მოხვდა ევროკავშირისა და ბრიტანულ სანქციებში. დაუყადაღეს ყველაფერი, რაზეც მიწვდნენ. ასე დაედო ყადაღა ჩელსისაც, რომელსაც აღარ ჰქონდა აღარც ბილეთის გაყიდვის, აღარც თამაშებზე სიარულის, არაფრის თანხა. აბრამოვიჩი დათანხმდა, კლუბი გაეყიდა, რათა გადაერჩინა. მართლაც გაყიდა და მას შემდეგ 2.5 მილიარდი გირვანქა სტერლინგი, ანუ 3 360 მილიონი დოლარი საბანკო ანგარიშზეა გაყინული ბრიტანეთში. ახლა აბრამოვიჩი აცხადებს, რომ თავდაპირველი შეთანხმებით ამ გაყიდვით მიღებული მთელი თანხა უკრაინის ომით დაზარალებულების დასახმარებლად უნდა გამოეყენებინა. ბრიტანეთის მთავრობა კი აზუსტებს. დიახ, ოღონდ დაზარალებულებში მხოლოდ უკრაინელები იგულისხმებიან და არა მაგალითად ეგრეთ წოდებული სპეციალური სამხედრო ოპერაციის SVO-ს ინვალიდი რუსი სალდათებიო, რომლებიც ფართო გაგებით დიახ, ასევე დაზარალდნენ უკრაინაში. აბრამოვიჩს ეს განმარტება როგორც ჩანს არ მოსწონს. ეტყობა რაღაც სხვა გეგმები აქვს ან ჰქონდა და ეს არ ემთხვევა ბრიტანეთის გეგმებს. დღეს ბატონო სპიკერო, შემიძლია გამოვაცხადო, რომ გავცემთ ლიცენზიას ჩელსის საფეხბურთო კლუბის გაყიდვიდან მიღებული 2.5 მილიარდი ფუნტის გადარიცხვის შესახებ. აღნიშნული თანხა 2022 წლიდან გაყინულია. ჩემი გზავნილი ჩელსის ყოფილი მფლობელის რომან აბრამოვიჩის მიმართ ნათელია. დრო გადის, პატივი ეცით თქვენს მიერ აღებულ ვალდებულებას და გადაიხადეთ ახლავე. წინააღმდეგ შემთხვევაში ჩვენ მზად ვართ სასამართლოს მივმართოთ, რათა ყოველი პენი მივიდეს იმ ადამიანებთან, ვისი სიცოცხლეც რუსეთის პრეზიდენტის ვლადიმერ პუტინის უკანონო ომმა დაანგრია. ბრიტანეთის პრემიერმა სტარმერმა პუტინის ოლიგარქს ულტიმატუმი ოთხშაბათს ჩაურთო. ხუთშაბათს დილით კი პაპუაშვილმა თბილისში სასწრაფო ბრიფინგი მოიწვია. ასეა. ქოცებს რუსის ოლიგარქების გასაჭირზე სისხლიანი ცრემლი უკვე გაჭინთვის გარეშე მოსდით. გინდ ივანაშვილი იყოს, გინდ ევტუშენკოვი და გინდ აბრამოვიჩი. ეს იყო ვაშე გადაცემა სპეციალური გამოშვებით. თენგიზ გოგოტიშვილის პოდკასტი. გვიყურეთ, მოგვიწონეთ და გამოიწერეთ ყველა პლატფორმაზე. YouTube-ზე, Facebook-ზე, Instagram-სა და TikTok-ზე. რაც დავბიდით, იმაზე მეტს ვაკეთებ და იმაზე მოკლე დროში. შეიძლება მართლაც ევროპაც გავალოცოთ. Поздравляю весь личный состав. კარგი მანევრი აქვს ძალიან. სიაპოვნებაში გადაცემა და.